თბილისში მიმდინარეობს დოკუმენტური ფილმების ფესტივალი. ფესტივალის ფარგლებში წარმოდგენილია სპეციალური პროგრამა და მასში 5 პოლონური ფილმი იღებს მონაწილეობას. დღეს ჩვენ სწორედ ამ პოლონურ დოკუმენტალისტიკაზე ვისაუბრებთ. ვისაუბრებთ კონკრეტულად ორ ფილმზე. ეს არის სამყაროს აღსასრული, რომლის რეჟისორი მონიკა პავლუჩუკი იქნება ჩვენი სტუმარი და ასევე ფილმზე ძმები, რომლის პროდიუსერი ანა ვარაძინი გვეწვია სტუდიაში. მოგზანდით. ხო, მოგზანდით და დიდი მადლობა სტუმრებისთვის. Hello. მოგზანდით. Hello. Hello. It's nice to meet you. Hello. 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 Nice to meet you. Adam Mickiewicz's Institute is Adam Mickiewicz's Institute is Polonuri. It's like Adam Mickiewicz Institute supports all the Institute. Polish part of the synagogue here in Tbilisi. სხვადასხვა კონიზიებების მხარდამჭერია, მაგალითად თბილისში, რო ავიღოთ მაგალითად სინაგოგის შენებლობაში და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ასეთი კონტაქტები არსებობს საქართველოსა და პოლონელ შორის. ვიცი, რომ პოლონელები დიდი რაოდენობით ჩამოდიან საქართველოში. ადამ მისკევიჩის ინსტიტუტი ყოველთვის მხარდაჭერას უცხადებს და გვაფინანსებს საქართველოს ყოფნისას. Да. Section ძალიან ბევრ საქმეს აკეთებს. ბევრ ქვეყანას, მოდი ასე ვთქვათ, პატარა ქვეყნებს არ აქვს ხოლმე დიდი ფესტივალების ჩატარების ფუფურება, განსაკუთრებით დოკუმენტალური ფილმების ფესტივალის, როგორც წესი, ფესტივალებზე აჩვენებენ და შემდეგ კინოთეატრებში აღარჩება ეს ფილმები და ტელეარხებით უგაუშვებენ ხოლმე. აი, როგორი დამოკიდებულება პოლონეთში დოკუმენტური ფილმების მიმართ, ვთქვათ, ინაცვლებს ის კინოთეატრებში ხდება მისი ჩვენება, არსებობს ცალკე დოკუმენტური სატელევიზიო არხი. Did you understand? Yes, what is the attitude for the documentary in Poland? In Poland, yes. Polonechi. Like a very strong support. Ძალზე სერიოზული მხარდაჭერა შეინიშნება. Და ფინანსების თვალსაზრისით გაცილებით გაცილებით უკეთესია ვიდრე მრავალ სხვა ქვეყანაში. Да, ამიტომაც ჩვენ ძალიან ბევრი მაღალი დონის ფილმი შეგვიძლია შევქნათ წლის განმავლობაში მსოფლიოს ვანახოთ და ძალიან ტელევიზიები უჭერენ ხარს, ანუ ტელევიზიები ეხმარებიან დოკუმენტური ფილმის განვითარებას. If television does support, yes. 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 Our couple, I don't know, our couple, it's also called TV co-production. Yes, რა თქმა უნდა, არის ტელე თანამონაწილეობით, სატელევიზიო არხების თანამონაწილეობით შექმნილი. მოგყვებით ერთ-ერთ ფილმზე სახელწოდებით ძმები, ძმების შესახებ თუ შეიძლება ინფორმაცია რომ გქონდეთ, ადამიანის რა ისტორიას გვიყვება აღნიშნული ფილმი? Аня. What's the story? The story is really history. Also connected Eastern world. Да, კავშირებულია აღმოსავლეთის სამყაროსთან. ორი ხანდაზმული ძმა გახლავთ ისტორიის ცენტრში. They were sent to Siberia to go out in the 30s. გადაასახლეს სიბირში. But they were from Polish descent and they spent თითქმის like childhood the Guardian as a teenager ბავშვობა to Kazakhstan and then in 90s they were პრომობა გაატარეს ყაზახეთში და შემდეგ 90-იან წლებში დაბრუნდა პოლონეთში და ახალი ცხოვრება დაიწყეს. ეს გახლავთ ფაბულა, ეს გახლავთ ასევე ჩვენი მეგობრობის გამოვლენა რეალურ პერსონაჟებთან, მათ დიდი ხანია ვიცნობთ. ჩვენ წარსულს ხოლმე არქივებში ვეძებთ ხოლმე და ეს არის ისტორია იმისა, როგორ შეიძლება დაძლიო შენ ცხოვრებაში არსებული ბარიერები და მომავალზეც ვფიქრო. ეს არის მათი სიძლიერე, ადამიანური და სევდიანი ისტორია. მონიკა, რა შეეხება თქვენ ფილმს, რომელსაც ჰქვია სამყაროს აღსასრული? ესეთი არ ოპტიმიストური სახელწოდება. მოგვიყევით ამ ფილმის შესახებ. Well, it's about end of world. ერთი თარიღი ყო დაანონსებული, როდესაც უნდა დაასრულებულიყო სამყაროს. სიცოცხლე მაიას კალენდარით. როდესაც საუკუნის განმავლობაში იცვლებოდა კალენდარი და ეს დღე მივიღეთ. ჩვენ ვიყავდით რამდენიმე ადგილას. It's about ფილმის არსი გახლავთ.
another person, looking for somebody in the moment which is very difficult, looking for a person who could be with you in a very special moment. And at the same time, at about people and their relationships. I was traveling with my mom all over the world. Tell Soplius. Tell Soplius Boviare, America Shertabuli Stata, Festival Abbey, Mexico, and Taiwan, so many also. Zalem Beuri, Gildo, the President. My brothers were also traveling all over the world. And it's maybe Soplius Mastabit, Zauroden. Локарно шицки ერთ-ერთი ნომინაციაში გამარჯვებულები გამოვიდით. Да, ერთ-ერთი. ძმაც ესწრებოდა მხატვარი და ძალიან სენსიტიური ნობიარე მომენტი აღმოჩნდა. ასევე ტინეიჯერებიც მოვიდნენ ჩვენებაზე და თავისებურად შეზრულები იყვნენ იმით რაც ნახეს. Мам документур ფილმს. ასაკობრივ საზღვარი არ გააჩნია. ელექტრისტიკასა და დოკუმენტურ ფილმს შორისაც აშლილია. კომუნიკაცია შედგა ფაქტობრივ. აღმოსავლეთ ევროპის დოკუმენტალისტიკა ითვლება დღეს უკვე რომ გამორჩეულია სოფლიოში კრიტიკოსები ხშირად უკვე ახალ კალღაზეც საუბრობენ ამ სფეროში და მაინტერესებს აი თქვენ როგორ თვლით რით განსხვავდება თქვა აღმოსავლეთ ევროპული დოკუმენტალისტიკა ამერიკულისგან რა თემები აინტერესებს მაგალითად პოლონურ საზოგადოებას. I think that we feel more like feature director. So ხატრული შტრიხები გვაქვს ხატრული ფილმის პოლონური სკოლა ასეთი. ჩვენთვის between feature and documentary. თავისებურად წაშლილია ხატრულსა და დოკუმენტურ ფილმებს შორის ზღვარი განსხვავებით ანგლოსაქსური ქვეყნებისა, მაგალითად იქ დოკუმენტური ფილმი და მხატვრული აბსოლუტურად გამოჩენილი. ზარმაზარი თავისებურ რეზერვები გაგვაჩნია ჩვენ დოკუმენტურ სამყაროში, უფრო სინემატოგრაფიული, უფრო მხატვრული, ამერიკაში უფრო ინტერვიუები, უფრო პირდაპირ კამერაში ინტერვიუები. ჩვენი ფილმი უფრო ხელოვნებისკენ იხრება. საპოულობს პოლონური დოკუმენტური ფილმი გასაღების, ასე ვთქვათ, რეალიზების ბაზარს, აი რა სივრცეები აქვს მას დაკავებული. Do you find the market realism is bazaaris? It's of course the same. Like for different kind of documentaries, it's totally different market. სხვადასხვა დოკუმენტური ფილმებისთვის სხვადასხვა ბაზრები არსებობს. ჩვენ ფილმები ფესტივალზე, ფესტივალებზე მოგზაურობენ, პოლონურ ტელევიზიაში ხდება მათი დემონსტრირება, თუმცა ვერ ვიტყვით, რომ დისტრიბუციისთვის და წარმატებისთვის ეს არის საკმარისი, მაგრამ ნუ ესეთ გადაწყვეტილებებს ვიღებთ. Да, სხვა ფილმებისთვის. I don't know maybe which Polish films made. არ ვიცი, რომელ პოლონურ ფილმს მოპოვებია დიდი კომერციული წარმატება, ვერც მოვიგონებ უზარმაზარი. I think that there is a huge openness from other countries for our movies. ჩვენი ფილმებისადმი სხვა ქვეყნების გახსნილობა. მარტი სკორცეზე, როდესაც ახალ ფილმს Polish movies იღებს და ანახებს პოლონურ დოკუმენტურ ფილმს. თავის სახიობთა გუნდს. ნუ ხატრულსაც და ჩვენ დავიწყეთ რეალიზაცია ინტერნეტით ჩვენი ფილმების. რა თქმა უნდა, დიდი შემოსავლი ჩვენ ნამდვილად არ აქვს. არსებობს უზარმაზარი ინტერესი პოლონური დოკუმენტური კინოს მიმართ. თემატიკას, რომელი თემატიკა უფრო ჭარბობს პოლონურ დოკუმენტალისტიკაში? ხო არ არის ისე რომ სოციალური თემატიკა უფრო მეტია? ადამიანური ისტორიები. ადამიანური ისტორიები. Mm-hmm. What topics? What topics? Well, I was reading a review about. მე კითხულობდი ვეცნობოდი რეცენზიას ჩვენ ფილმებზე. რამდენიმე წინადადება მენიშნა პოლონურ ფილმებზე. და ავტორი რეცენზიის გერმანელი აცხადებდა რომ იმდენ ძალზებევრი ფილოსოფიური ფილმები იქნება ადამიანებზე,
სულიერ მდგომარეობაზე. ანუ ადამიანზე მორგებული, ადამიანიდან გამომავალი ისტორიები. ალბათ ეს არის მთავარი მახასიათებელი ჩვენი თემების. ჩვენი ფილმები ყველა ამ თემების გარშემო ტრიალებს. დიახ, ვეთანხმები, რომ უმრავლესობა პოლონური დოკუმენტალისტებისა ამ გზით მოძრაობენ. თუ შევადარებთ სხვა დასავლურ ქვეყნებს, იგივე ამერიკის და აბსოლუტურად განსხვავებული ისტორიებია ამერიკის შეერთებულ შტატებში. შედარებას კი არ შეიძლება. თქვენ ხართ სტუმრად თბილისში, სადაც ხვდებით ქართულ დოკუმენტალისტებს, ხომ არ დამყარდა რაღაც კონკრეტული ურთიერთობები, სამომავლო გეგმები, თუნდაც თქვათ რაღაც ერთობლივი პროექტის შექმნას? If we find a way to cooperate with the Georgian doctor, გაგრძელება თუ ექნება ამ ყველაფერს. Wonderful. ძალიან კარგი ხალხი. And your future plans, do you step? გასაგებია, კარგი. And we have I know some projects that მე რამდენიმე პროექტს ვიცნობ, რომელიც თანა წარმოების თვალსაზრისითა თვალსაზრისითა პერსპექტიული, მაგრამ საქართველოში იქნება ესენი და თბილისში, როდესაც ჩამოვედი, ქალაქი დავათვალიერე და ძალიან ბევრი მრავალი თემის მომცემია ქალაქ თბილისში, პირდაპირი ფრენაც გვაქვს, რომელმაც ასევე ძალიან სასიამოვნო აღმოჩნდა ჩვენთვის. მოდი მაყურებელს შევახსენოთ, ესე იგი ფილმი ძმები და სამყარო სახსასრული დღეს და ხვალ იქნება, ხო, ამ ფილმების ჩვენება და გამართება თუ არა დისკუსიები დოკუმენტური ფილმის შემდეგ, იმიტომ რომ დოკუმენტური ფილმი მეგონი მოითხოვს მაინც საუბარს. Will you have discussion? დღეს და ხვალ იქნება, ხო, ამ ფილმების ჩვენება, როდის იქნება სამყარო სასახსრული ნაჩვენები და ძმების ჩვენება დღეს და ხვალ, ხო? დღეს არის ჩვენება. 8 PM. 8 საათზე იმართება დისკუსიები ამ ფილმის ჩვენების შემდეგ. Yes. Yes. Q&A session. შემდეგ მოხდება განხილვა. მე უკვე დემონსტრაცია მოახდინე და სპინვალის დაბეჭდილება დატო. პრო ოჯახური ტიპის კინო დარბაზი აღმოჩნდა, ძალიან თბილი იყო პუბლიკა. ეს ხშირად არ ხდება დოკუმენტური ფილმების ფესტივალზე. დამერწმუნეთ, უმაღლეს დონეზეა ყველაფერი ორგანიზებული. ნამდვილად არ არის საცარიელი კომპლიმენტი. ძალიან დიდი მადლობა. მაყურებელს შევახსენებ, თუ სურვილი გაუჩნდებათ, დღეს იქნება სწორედ ეს ფილმები ნაჩვენები სინედოკის ფარგლებში. დიდი მადლობა ჩვენ უნდა უთხრათ სტუმრებს. ჩვენი სტუმრები იყვნენ მონიკა პავლუჩუკი, რეჟისორი და ანა ვარაძინი, პროდიუსერი და რა თქმა უნდა დიდი მადლობა სინედოკს ამ შვენიერი ფორუმის ორგანიზებისათვის და ჩვენ